როგორ შეგრძნებებია? ძალიან მაგარი შეგრძნება. დღეს კიდევ ერთხელ საქართველოს დაადგისა, რომ მისთვის შეუძლებელი ინტერი არ არსებობს, ჩვენ ქართველებს ერთად რომ ყველაფრის დამარცხება შეგვიძლია, ყველანაირი ჭირი და ერთხელ სამუდამოდ ეს ჭირი თავიდან მოვიშორეთ. ყველაფერი კარგად იქნება, ქართველებო გამაგრით, დასავარია. ისები რომელიც ახლა მოიპოვეთ, უნდა დავიმკითოთ, უნდა გავიგონოთ და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვეთ. ეს უკვე გარდაუვალია.